Vor te vazui sau vor te mai folosi electoral cu alte opțiuni, acele au tăcut, nimeni nu știe că tundat cu partea mea, magram. Vă duc cu atât, am și n-aș sobru în acel ce. Ai economicul problematic, ca și cum ar fi spus, evident, obis tematica. Risi gamut zahile este sa cartul și ris. Rasnet copiile bastiti lops cartul lotsneba. Dar analogul și el vă una hot, am scăpat și campanie. Standardul campaniei are am tipis regime bisatuis, identoba standardul și rebuli campania, vezi, are să-ți ai ganat foarte nestore de tcoari emoțiuri, dar mochi de bulebi și knis mecanismi, economicuri, dar mochi de bulebi și knis mecanisme bisoari, dar mă zic eneps, cum e să are alisertat de mecanismi, romul să-ți zici manipulații, satuși zic eneps, da, aseti regime bine, amis sapiri spirot, zaliam nișnova nikneba, aici am să obrob de timaze, rom ragat criticul masa și Adamia nebis, rom lepsat cerchi de rom lepsat regim cerchi de armă upovebia, am guari struli, damă uchi de boba, damă șeuzliat cerchi de rom arceoani gariscon, aset Adamia neptami martebit, rogori unda ihos comunicația, homa cioris, matimolodinebis, aset cu atcancioreta, როგორ შეიძლება რომ მოხდეს, ანუ რა შექმნის მათ შორის დარწმუნებულობას. Აი ორივე ზაზაც და სანდროც საუბრობდნენ რომ რაღაცა უნდა შექმნას და დარწმუნებულობა ზაზამ ახსენა მანამდე ჩვენი გამოცდილება, ხო? Ანუ აი ბელადის დემოკრატიის გამოცდილება, რომ მანამდე და ეს ბიზინა ივანიშვილის მაგალითზეც 2012-ში კარგად ჩანდა, რომ დარწმუნებულობას ქმნიდა ბელადი და ბელადის უკან მდგარი უზარმაზარი ფინანსური რესურსი, ხო? Ამან შექმნა ეს დარწმუნებულობა. Ჩვენ ასევე ვახსენეთ ის, რომ ამ ტიპის დარწმუნებულობის შექმნის ბელადი პირობითად ოპოზიციურ ფლანგზე არ არის და ეს აბოლჯამში ცუდიც არ არისო, ვახსენეთ ამ ხრივ ბელადის არარსებობა მართლაც კარგია, თუმცა ასევე ზაზას დავითანხმები, რომ ლიდერების არარსებობა მაინც და მაინც კარგი არ არის პოლიტიკისთვის, ხო? Ანუ ლიდერებმა, რომელიც განსხვავებული იქნება და ლიდერები აქაც მრავლობითში, აი ბელადის პარადიგმის ლიდერების გაჩენა მრავლობითში იქნება მანიშნებელი, მათ შორის რისი? ბელადის პარადიგმიდან გამოსვლის, როდესაც ერთი ბელადი კი არ შექმნის რაღაც ტიპის დარწმუნებულობას, მრავალი რამდენიმე ლიდერი, მათ შორის დარწმუნებულობა იმისა, რომ ეს ადამიანები რაღაც ანგელოზები კი არ არიან, მაგრამ შეიძლება გქონდეს დარწმუნებულობა რაღაც საბაზისო წესიერების და კიდევ ერთი სიგნალი, რაც შეიძლება რო აქ იყოს, რომ მათ შორის ისინი ერთმანეთს არ მისცემენ რაღაც ის შესაძლებლობას და კიდევ ერთი რაღაც, ანუ აი სიგნალი აქ, რაც მთავარი შეიძლება იყოს, ეგ ანუ ახსენეთ რამდენად დიდი არის, რამდენად დიდი არის გარემო პირობებიდან გამომდინარე ოცნებისთვის მიცემული უპირატესობა იმით, რომ ზოგადად ეხა სტატუსკოს შეცვლისაკენ მიდრეკილება ბუნებრივად დაბალია. მეორე მხრივ ასევე ჩვენ ძალიან სწორად ვამბობთ იმას, რომ ჩვენ თუ გვინდა რეალური ინტეგრაცია, ჩვენ გვჭირდება რადიკალური გარდაქმნები. Ogond, ეს რადიკალური გარდაქმნები უპირისპირდება რა? Anu, ძალიან ბუნებრივ შიშებს რადიკალურ გარდაქმნებთან მიმართებით. Da, პრაქტიკულად გამოდის, რომ ოპოზიცია ამ არასახარბიელო მდგომარეობაში, რომელიც ის არის, მათ შორის ლიდერობა მოკლებული, უნდა შეძლოს აი ერთმანეთთან ურთიერთწინააღმდეგობრივი სამუშაო. Ანუ ადამიანები რამდენიმე ურთიერთგამომრიცხავ შეიძლება ერთი შეხედვით ურთიერთგამომრიცხავ რამეში უნდა დაარწმუნოს. Ერთი, რომ არსებითად არ გაუარესდება მათი დღევანდელი სტატუსკო, მოხდება გარდაქმნა, ეს იქნება ღრმა გარდაქმნა, ოღონდ რევოლუციური ცვლილებების გარეშე, იმიტომ რომ სამწუხაროდ ხა 2003 წელს იყო განწყობა და მზაობა ელექტორატისა რევოლუციური გარდაქმნების გზის, ეს დაინახეს მაშინდელმა ლიდერებმა. Машинац კი ძალიან ბევრი უყურია. თუმცა კი, რა თქმა უნდა, იყო, მაგრამ ანუ აი კრიტიკულ მასაში, რასაც ვამბობ ჩვენ, ხო? Ანუ რამაც შეძლო. Კომპეტენციის კრიზისიც გამოკვეთილია ამ პროცესში, ხეზადაც მათ შორის ამაზე. სამწუხაროდ ეხა ბუნებრივად არ არის, ანუ ბუნებრივად არ არის ამისკენ, ანუ ბუნებრივად ადამიანებში ეხა მათ შორის ძალიან ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით, იმის გამო, რომ მათ შორის ბევრი ის აი ნაწილობრივ მაინც დამოკიდებულების ჯაჭვები არსებობს და
მაინც აი გარშემო მსოფლიოში არსებული განუსაზღვრელობა ადამიანებს მუდმივად აფიქრებინებს, აი რა ვქნა, ესეც არ დაუკარგო, რაც ეხა მაქვს. სტატუს ქო შენარჩუნებისკენ მიდრეკილება ძლიერია და სუმცირე ამის დარწმუნებულობა უნდა მოდიოდეს, რომ არა ეს არ შეიცვლება. Da, pirikit. Ragatsna irad, anu evoluțiuri sulit, miuachtzeut revoluțiuri gardakmnebs. Anu ai ragats am tipis messaging, io god am am. Ho, tu ginda ro khma aravin mokts. Ho, tu ginda ro khma aravin ar mokts, sogod amas pirdapir veri tqi. Ho, anu me ma ekha me maqs amis pupuneba ro tqva, imitor polit, anu partiu politikashi aro ar adamianebs aro arpesh aro arzmnebs. Anu khanda khanu messajad araba ragats sasxiveb da vin, ras sasxiveb se Ibatul.